ეს არის პიროვნება, რომელიც არის საქართველოს სახალხო არტისტი. სადაც უჭირდა ჩვენ ქვეყანას იქიდგა. სამჯერ გადაცურა დამშლარი რიონი, ხუთჯერ გადაურდა გაჩერებულ ტანკს და ეს არის პიროვნება, რომელსაც აფასებს მთელი ქუთაისი, მთელი ქუთაისი. დანარჩენს მოგახსენებ კიდევ რაღაც სულვილი აქვს თქვენთან პატრიციონ ნიკოლოზს და დანარჩენს კიდევ გეტყვით პატრიციონის სერბი. ახლა მე ვეტყვი პატრიციონ ნიკოლოზს. პატრიციონ ნიკა. რას სამგიშავეც მამო და გაგინე, დიდი ბოდიში მოგესალმებით ტელევიზორში ვიცახარ ჩემო ბატონო ნიკა. ბატონო ნიკა, თუ გექნება საშუალება გამომიგზანე ცოტა, ან 30 ლარი ნიკა ბატონო, ან დაამატე ცოტა ბატონო. მე რაც გამამფრთხილე ძმაო, შენი გიორგი აგერანი. მომავალში ილაპარაკე გია. მომავალში კიდევ რო გავაკეთოთ ცნობილი სპექტაკლები, ეს სერგო ადამიანი იცის ფილმა საქართველოს და ჩვენ ვაპირებთ ფერეიდანში წასვლას და სპექტაკლების ის ჩატარებას და იქნება სრული ანშლაგი. ეს არის პიროვნება, რომელმაც ეპოქა შექმნა ქუთაისში და სრულიად საქართველოს. ხო, რეპობა. გააკეთებს ქსენოფობიურ განცხადებებს ყოველთვის და ალბათ მე ბევრი უარი ვსაუბრო, ალბათ თქვენ თვითონაც გეიგე არის ინტელიგენტი პიროვნება, რომელიც ცხოვრობს ავანგარდის დასახლებაში, არაჩვეულებრივი უბანი, კოლორიტების უბანი, ინტელიგენცია ცხოვრობს იქ. პროფესორები აკადემიდება უფალს. დიდება უფალს. გენაცვალე უფალო, შემიცხალე და გიორგის მიეცე დიდი ჯანმრთელობა ნიკალო.